თებერვლის თვის ტაროს პროგნოზი სტუდიაში. ეს თვე ნამდვილად მოგიტანთ სულიერ ბალანსს, წონასწორობას და იქნება ძალიან ავთენტური. იქნებით ძალიან ლოიალურები და სამართლიანები საკუთარი თავის და ემოციების მიმართ და შესაბამისი რეაგირება გექნებათ ყველა გამოხმაურებაზე, რომელსაც სამყარო მოგიწვდით. სამყარო ძალიან დიდ გამოცდილებას და შთაბეჭდილებას მოგიტანთ 2024-25 წლის თებერვალში და თქვენი ცხოვრება რადიკალურად შეიცვლება ფინანსური თვალსაზრისით. არ მოგაკლდებათ არაფერი, რაც მოგინდებათ და ეს მოგიტანთ სულიერ ბალანსსა თუ წონასწორობას. ადამიანები, რომლებიც გებრძვიან, რომლებიც ჩუმად გმტვრობენ, რომლებსაც არ უხარიათ თქვენი კარგი და თქვენი ავან-ჩავანი მაინც მტვრულად და არაადეკვატურად მიაჩნიათ, ეს ადამიანები ნებით თუ უნებლიეთ თავისით გაბრძანდებიან თქვენი ცხოვრებიდან და ძალიან კარგ ასპექტებში გადაგიყვანთ სამყარო. ამიტომაც წინ თქვენი დროა და დრო და კარი გაუღეთ მხოლოდ სიახლეებს. მადლობა ყურადღებისთვის.